გამონაკლისაც კი ვეკუთვნოდი იმ თვალსაზრისით, რომ ჩემ შვილების გარდატეხის ასაკში, ანუ პერიოდში მყოფ, არც მე და არც ჩემ შვილებს არ შეგვქმნია პრობლემა და რატომ? ალბათ იმიტომ, რომ აი წაღნით ვქვით, რომ მუცლად ყოფნის პერიოდი და ხდება ამ ყველაფრის, ანუ ბავშვის აღზრდა და ამ დამოკიდებულების ჯერ დაფიქსირება და მერე ყოველფრის განვითარება. სწორია, იცით? იმიტომ რომ აი მე მყავს ორივე სქესი, გოგონაც და ბიჭიც, რომელიც ერთი წლის ხოვობით არიან დაბადებული, სხვაშორის ერთ დღეს არიან დაბადებული 9 დეკემბერს ორივე და თითქოს რაღაც პრობლემები უნდა შექმნილიყო, ხო? რაღაც, იმიტომ რომ გოგოც ყავს, ბიჭიც ყავს. მე აი ძალიან პატარა ასაკიდან, სწორედ მუცლად ყოფნის პერიოდიდან მე გოგონას ისე ვესაუბრებოდი და ისე ვეფერებოდი როგორც გოგონას, სხვათაშორის მით უმეტეს ოცა გავიგე რომ გოგო იყო და ბიჭს აბსოლუტურად სხვანაირად, კიდეც უმღეროდი და კიდეც ვესაუბრებოდი და აი როდესაც უკვე დაიბადნენ, აი ამ ფიქრობ რომ ძალიან ბევრი მამშობელმა ალბათ დამეთანხმა მამაში რომ აი ეს რაღაცა გააცნობიეროს ის პიროვნება პირველივე დღიდან და ძალიან სერიოზული ფიქრიც ალბათ ძალიან სერიოზული რაღაც ჩაღრმავება ამ ყველაფერში საჭირო რომ ის არის პიროვნება აბსოლუტურად განსხვავებულები იყვნენ აი პირველივე დღიდანვე ორივე და სულეთ სხვა დამოკიდებულება იყო ერთთან, სხვა დამოკიდებულება იყო მეორესთან. როდესაც მივადექი რაღაც პერიოდს, როდესაც ისინი შეიძლება მათ შეიძლება მე კითხვა დამისვა, მე არ მახსოვს როდესმე კითხვა უპასუხოთ დამეტოვებინოს, იმიტომ რომ ყოველთვის რაც არ უნდა გიჭირდეს, პასუხი უნდა გასცე. ის შეიძლება რთულიც კი იყოს კითხვა, მაგრამ რაღაცნაირად აი თუნდაც ზღაპრულ დონეზე მაინც უნდა რაღაცნაირად გასცე, პასუხი უნდა გასცე. მან აი თავის დამკვიდრება სწორედ ამ ასაკში ვფიქრობ, რომ მე საკუთარი პრაქტიკიდან გამომდინარე ვლაპარაკობ და ვერ ჩავერევი ფსიქოლოგებთან, მაგრამ ალბათ ნაწილობრივ რაღაც გამოცდილება გათქმევინებს იმას, რომ თავს გაქვს უფლება რო თქვა როგორც მშობელს. და იცი აი ძალიან პატარა ასაკში იყო, როდესაც მისვავდნენ კითხვას და პასუხს ცემენ. მე გძნობდი, რომ აი ნელ-ნელა საკუთარ თავში დაჯერებულობა მიდიოდა აი ბავშვებში. აი რაღაცნაირად საკუთარი თავის რწმენა ჰქონდათ. ძალიან ხშირად მაშინ, როდესაც თითქოს ცოტა უცნაურად შეიძლება მოგეჩვენოთ, 4-5 წლის ასაკში მე ხშირად კითხვას უსვავდი მათ. და ვეკითხებოდი ხოლმე როგორ ჯობია. შეიძლება აბსოლუტურად არასწორი პასუხი გაეცათ, შეიძლება დავუშვათ რაღაც ისეთი იყოს სასაცილო ხანდახან, მაგრამ არც გავიცინებდი, გამორიცხული იყო და აუცილებლად თავს დაუქნევდი და თავის დამკვიდრება და იგივე თუნდაც საზოგადოებაზე იყო ლაპარაკი, ჯერ ოჯახში და დაიმკვიდროს თავი, მე თუ გინდა რომ სამეგობროში და დავუშვათ იგივე საზოგადოებაში დაიმკვიდროს თავისი თავი და კიდევ რწმენა ქონდეს თავისი თავი და მან შეოდესაც ზოგან ტყუილებზეც იყო ლაპარაკი, მე თქვენთან ერთხელ აღნიშნე კიდეც ის რომ ჩემი ბიჭი მაგალითად ზოოპარკიდან მოდიოდა და ყვებოდა როგორ შეუვარდა ლომს ხახაში და როგორ იქ რაღაცა გმირობა ჩაიდინა და ასე შემდეგ. მე მას უსი ეს იყო ფანტაზია და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა ამის დახშობა, იმიტომ რომ მე გზნობდი რომ ვიღაც გოგოს რომელსაც ხელი დაუჭირა ლომმა ამან როგორ განთავისუფლა და ასე შემდეგ. მეც იქ ვიყავი ხო ფაქტობრივად, ну, შეიძლება ტყუილში გავიყვანოთ ეს ყველაფერი, მაგრამ ეთე ამ სწორი აღმოჩენა, ეს ხო ფანტაზია და მე ვგრძნობდი, რომ ეს იყო მისი სურვილი, რომ ყოფილიყო რაინდი და ყოფილიყო ეს ვაშკაცი, რომელმაც განთავისუფლა. მე მას სრული თავისუფლება მივეცი მაშინ, მაგრამ აი იქ უკვე სადაც შეიძლება ზღვარი იყოს ტყუილსა და ფანტაზიას შორის, აი იქ უკვე იყო ხოლმე, რომ ცოტა ყურში ჩავჩურჩულებდი ხოლმე, რომ ამას მე არსად არ ვიტყვი, მაგრამ მეტი ტყუილი აღარ თქვა. მეტი, ანუ რაღაც ნამუსზე რო იტყვიან, ცოტა ნამუსი უნდა გაუღიზიანო აიქ რაღაცა ის წერტილე, ხო? და მე გძნობდი, რომ ეს ფემნელნელა ყველაფერი გააფერქლა, თუმცა მაშინ რაინდი ჩაჯდა და ძალიან სიამოვნებდა, რომ ეს რაღაცნაირად იზრდებოდა. ამასობაში მოვიდა ეს გარდატეხის ასაკი. მოვიდა ეს პერიოდი, როდესაც მე უკვე პრობლემა აღარ შემქმნია, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით პირველ ყოვლისა ვიყავით მეგობრები. აი ამ სიტყვის ძალიან კარგი გაგებით. საფუძველი ჩაუყარეს ამას. ხო, იცით რა, იმიტომ რომ აი ხო ძალიან აი ესე ძალიან შვიდად წავიდა ეს პერიოდი, იმიტომ რომ მე მაშინაც ვეკითხებოდი მათ, იყო რაღაცები ჩემთვის მიუღებელი, მაგრამ ეს იყო ძალიან დიდი სიფრთხილით, ძალიან დიდი სიფრთხილით ჩემგან. და ასევე მიღებული იყო. ახლა გახავთ 21-ის და 20 წლის. და ნუ მარიამი დაოჯახებულია უკვე და მე უკვე შვილი მყავს, თუმცა მე ვხედავდი რომ აბსოლუტურად
განსხვავებული ადამიანი გაჩნდა ამ ქვეყანაზე. აი ზუსტად ისეთივე პიროვნული თვისებებით, რომელიც მხოლოდ მას ახასიათებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ არ მგონია რაღაც პრობლემები შეიქროს, თუმცა ახლა ამ წუთში ამ გადასახედიდან მე მაქვს ცოტა სხვა პრობლემა, იმიტომ რომ თლად უკვე დედის როლში ვერ აღმოჩნდები, ხო? ამიტომ რაღაცნაირად უნდა განზე და დედაც უნდა აკონტროლებულო, როდესაც ჯერ მაინც პატარაა ის. უნდა, თუმცა ბავშვი არ არის და ნამდვილად ვერ ვიტყვირო, მაგრამ ჩემთვის როდესმე რომელიმე ყოფ ენის მოჩლექით არ მილაპარაკია არცერთან არასდროს და დღეს აი ვფიქრობ, რომ მაში როდესაც რაღაც უჭირს და შენი აი ეს აზრის მე ვამბობ, აი აზრთა გაცვლა. აიცაც აი წეგან გოგონა მთქო, რომ მე მინდაო რომ უთხრაო თუნდაც სამსახურიდან მოდის გვიანო და მინდა უთხრაო დედა მე რაღაც მიჭირს და მას არცალი. აი ეს ძალიან პატარა ასაკში უნდა ჩაისახოს ეს ყველაფერი. აზრთა გაცვლა, მისი მიღება, შეიძლება არც მიღება, მაგრამ ამ ყველაფერს ძალიან მშვიდად გადატანა. ეს უნდა მოხდეს ამ ყველაფერს ჩასახვა ძალიან პატარა ასაკში. მაშინ გარდატეხის პერიოდში არც მშობელს გაუჭირდება და არ ჩვილებს. ყოველ შემთხვევაში მე შემიძლია ამით თამამად თქვა და ვიამაყო, რომ მას პერიოდი არ მქონია. არ გამრთულებია. არც მე და არც ჩემს შვილებს.